გამარჯობა. არგოზე უყურებთ 14 აგვისტოს სპექტრს. გიყვებით მნიშვნელოვან ამბებსა და მოვლენებს, რომლებიც თქვენს გარშემო ხდება და გეხებათ თქვენ. ეთერში თქვენთვის ნანუ კალომსაძე მუშაობს. Rodis დასრულდება ზესტაფონში იუსტიციის სახლის მშენებლობა და როდიდან ექნება მოსახლეობას ასეულობით სერვის ძეხელმი საცდომობის საშუალება, რომელიც თავდაპირველი ინფორმაციის წესით ახლა ექსპლუატაციაში უნდა იყოს გაშვებული. Ქალაქში ერთ-ერთი მასშტაბური პროექტის მშენებლობა 2021 წლის შემოდგომაზე დაიწყო და მომდევნო წლის დეკემბერში უნდა დასრულებულიყო, თუმცა სამუშაოები საგრძნობლად გაჭიანურდა. Რა ეტაპზეა პროცესი? Ამ კითხვის სპექტრი სამშენებლო ობიექტზე იმყოფებოდა. Რა დროს ჭირდება იუსტიციის სახლის დასრულებას და რა პასუხი აქვს სამშენებლო ორგანიზაციის ხელმძღვანელს? Რუბენ ჩინჩალაძე სპექტრის მაყურებლისთვის. Სამუშაოები კარგი ხანია უკვე დასრულების ფაზაშია, მაგრამ არის ისეთი მომენტები, რომ გადაუწყვეტელი წყალია შემოსაყვანი და კანალიზაცია ჩასართავი, რომელზედაც იუსტიციის ხელმძღვანელობამ სახლმა უკვე მიმართა სისტემას, გაერთიანებულ წყალ სისტემას, და რომელმაც მიიღეს ეს დავალება და ეხლა მათზე არის დამოკიდებული, რომ შეასრულებენ. აი ამ სისტემების მოწოდების შემდეგ ორ კვირაში ჩვენ ვაბარებთ უბიეს და გავდივართ აქედან. როგორც ხედავთ, სამშენებლო სამუშაოები უკვე დამთავრებულია, ნაწილობრივ ავეჯი შემოტანილი აქვს, ამათ მოწყობილობები ყველაფერი გამართული არის, არის გათბობა, გაგრილება ვენტილაციაზე, დარჩენილი მთელი სამუშაოები, რომელიც ამ მომენტში შესრულდება ეს ორ კვირაში. ეს დააგვიანა, ექსპერტიზა იყო ჩასატარებელი გათბობა, გაგრილება ვენტილაციაზე, პროინაიდან პროექტი შეიცვალა და ამ პროექტის შლებასთან დაკავშირებით ექსპერტიზამ დააგვიანა ესე იგი და ეს დაგვრჩა შეუსრულებელი. მაგრამ ისიც შესრულდება ორი მაქსიმუმი 20 დღის განმავლობაში და დასრულებული იქნება ეგრე. დღეს ჰქონდა საუბარი იმათ, რომ მისულია შეკვეთა და თანხა ჩარიცხული არის და უნდა შეადგინოს სათავო ოფისმა, საქართველოს წყალმომარაგების კომპანიამ უნდა შეადგინოს პროექტი იმის შესაბამისად, ადგილობრივი წყალსადენ კანალიზაციის სამართველო ვინაცა ისინი გააკეთებს, შეასრულებენ, შემდეგ განსამუშავებენ და მოგვაწოდებენ წყალს. წყალს რომ მოგვაწოდებენ, ჩვენ შესაბამისად სისტემებში გავუშვებთ, გავაკეთებთ გამოცდას და დამთავრდება მაგას. მე მჭირდება ორი კვირა მჭირდება მე, როცა მივიღებთ უკვე სისტემაში მრიცხვებს, რომ დაამონტაჟებენ და წყალი და გაზი იქნება მოწოდებული. გააჩნია, როგორ მოგვაწოდებენ, თუ მოგვაწოდეს დავუშვათ მათ ორ კვირაში მაინც, ნუ ჩავთვალოთ ორი კვირა, მერე ჩვენ გვინდა და ერთი თვე, დღეს თუ არის 14 აგვისტო, იქნება 14 სექტემბერს დამთავრებული. 11 დღე შოვის უმძიმესი ტრაგედიიდან. მსგავსი მასშტაბის სტიქია საქართველოს არ ახსოვს. სპეციალისტთა თქმით, ის ხუთმა თანმხვედრმა პროცესმა გამოიწვია. კურორტი შოვი 2 მილიონ კუბურ მეტრზე მეტმა ჩამოშლილმა მიწის მასამ და ტალახმა დაფარა. 112-ში კურორტიდან, რომლიდანაც მხოლოდ ფრაგმენტები დარჩა, დახმარების სათხოვნელად ზარი 3 აგვისტოს შუა დღის საათებში შევიდა. გადარჩენილი დამსვენებლები დახმარებას ითხოვდნენ და ამბობდნენ, რომ კურორტს თავს წარმოუდგენლად დიდი სტიქია დაარტყა და რამდენიმე მეტრიან ტალახში გადარჩენას ცდილობდნენ. საბოლოო ჯამში 210 ადამიანის ევაკუაცია განხორციელდა. დაღუპულთა სამძებრო ღონისძიებები კი ამ დრომდე გრძელდება. ვიდრე იარსებებს თუნდაც თეორიული მცირე შანსი აქ ვართ, მუშაობთ და ვაკეთებთ ყველაფერს, რაც არის ტექნიკისა და ადამიანის შესაძლებლობების ფარგლებში. ამის შესახებ საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის უფროსი თემურ მღებრიშვილი ამბობს მედიასთან. მისი თქმით, სტიქიის ეპიცენტრის ძირითადი ნაწილი დამუშავებულია და დარჩენილია 25-26%. ინტენსიურად გრძელდება და მიმდინარეობს საძიებო სამუშაოები. გუშინ გვიან ღამემდე მიმდინარეობდა ოპერატიული თათვირი, მინისტრი ატარებდა თათვირს, ამდილითაც გაგრძელდა თათვირი, სადაც მივიღეთ ჩვენ მინისტრისგან დავალებები, თუ რა ღონისძიებებზე, კონკრეტულ ღონისძიებებზე უნდა გადავიტანოთ აქცენტები. გარდა ამისა, იცით თქვენ, რომ მიმდინარეობს ამბროლაურამდე 18 სექტორად დაყოფილ რიონის კალაპოტში
საძიებო სამუშაოები, ასევე ეპიცენტრში დღეს ნანახი იქნა Hyundai-ის მარკის ავტომობილი, რომელშიც ჩვენი ინფორმაციით იმყოფებოდნენ სამი ადამიანი და ამ დროისთვის კონკრეტულ ლოკაციებზე მიდის სამუშაოები. Ასევე მინდა დავამატო ინფორმაცია, რომ სტიქის ეპიცენტრის ძირითადი ნაწილი გადამუშავებულია, შემოწმებულია, დარჩენილია დაახლოებით 25-26%, რომელსაც ფიქრობთ, რომ ორი დღის განმავლობაში სრულად გადავამოწმებთ. Ამის შემდეგ გვაქვს გარკვეული მოსაზრებები ანალიზის საფუძველზე და ამ საფუძველზე შემდეგ ცოტა მოგვიანებით არავითარ შემთხვევაში მუშაობა არ წყდება იმ დრომდე. Კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, გეტყვით, დღეს კიდე იქნება გარკვეული შეხვედრა მინისტრთან. Მოვახსენებთ, როგორც გუშინ დღეს არის კიდე რაღაცა ნიუანსები, რომლის შესახებაც მოვახსენებთ მინის დღის ბოლოს და გადავიგეგმებით გარკვეული სტრატეგიის მიმართულებით და ამის შესახებ ცოტა მოგვიანებით გეტყვით. Შეხვედრის პოვნამდე სამძებრო სამუშაოები გაგრძელდება რაჭაში. Ვიდრე იარსებებს, თუნდაც მცირე შანსი, თეორიული, არ ვიძახი პრაქტიკულს, თეორიული მცირე შანსი აქ ვართ, მუშაობთ და ვაკეთებთ ყველაფერს გასაკეთებელს, რაც არის ადამიანის და ტექნიკის შესაძლებლობების ფარგლებში. Კიდევ ერთი სამუშაო შეხვედრა გამართა საველე შტაბში შინაგან საქმეთა მინისტრმა ვახტანგ გომელაურმა, სადაც საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის უფროსისგან არსებული ვითარების შესახებ მიიღო ინფორმაცია. Მან კომენტარი ვერტფრენებთან დაკავშირებითაც გააკეთა. Ვერცვენები რაც ჩვენ ყავს, მინდა დამაცადოთ, რომ კარგად ავხსნათ. Ვერცვენები რაც ჩვენ ყავს, მას აქვს ღამის ხედვის საშუალებები. Შეუძლია გუშინაც ავხსენი, აფრინდეს, ვთქვათ, აეროპორტიდან თბილისის, შაფრინდეს ქუთაისში. Ჩამოფრენს სხვადასხვა აეროპორტსაც სიგნალი მისდის ვერცვენს. Მაღალ სიმაღლეზე, რა თქმა უნდა. Შეუძლია ასევე ღამის ხედვით საშუალებით იფრინოს ვაკე ადგილზე, სადაც არის მთაგორიანი და მთები და ასე შემდეგ. Სადაც არის მთები, მაგალითად, რაც მოხდა აქ. Ახლა რა ვიყოთ ეს. Ვერცვენი ჩამოვიდა დაახლოებით 6 საათისთვის, დაახლოებით შეიძლება 5 წუთზე ახლა გამომიკიდოს არავი, თქვენ არ გეუბნებით ვინ სისხლს და კიდე როგუში რომ გამოხდნენ და ატეხეს ამბავი. Მე მინდა ხალხმა გაიგოს და არა იმათმა ვის გუში განცხადები აკეთეს რაღაც უაზრო, რომ ხალხმა გაიგოს. Ვერცვენი ჩამოვიდა დღე, მოხდა შემოფრენა ხალხის გამოყვანა და რომელიც კუნძულზე შუაში მოხდნენ, სადაც იყო დაახლოებით 70 კაცამდე. Ეს ხალხი გამოიყვანეს. Ამასთან ერთად მუშაობდა დაახლოებით რამდენიმე დრონი 4-5 თავის სითბურებით, რომელიც ვერცვენით შემოფრენას ბევრად უკეთესად ხედავს დრონები, რომელიცაც ძალიან მაღალი ტექნოლოგიური დრონები, რომელიც სითბური გამოსახულება ძალიან მნიშვნელოვანია. მუშაობდა 5-6 დრონი დაახლოებით. Დაბალ სიმაღლეზე, მაღალ სიმაღლეზე. Კითხავს ვავ, ვერცვენიდან უფრო კარგად დაინახო და პირობითა თუნდაც ღამე თუ ღამის ხედვით და სითბური დრონებით. Ანუ ესო ადამიანი იყო ჩარჩენილი დაახლოებით დღევე დღის სუქზე. დათვალიერდეთ ეს ტერიტორია მთლიანად. არანაირი დაზიანებული ადამიანი არ არსებობდა, ის ყოფილი ამოსაყვანი ყოფილიყო და ჩვენ დავტოვეთ. Რომ ვერცვენსაც არ შეძლებოდა მაშველებმა რაც გააკეთეს, მადლობა კიდევ ერთხელ მაგ ადამიანებს. ბიჭები შევიდოდნენ და ყველა არ არსებობს, ამოიყვანდნენ აუცილებლად. Ვინმე რო ყოფილიყო დამოთავრე ბოდიში. დაშავებული, ან დაჭრილი, ან თქვა მაშინ რა ქვია, ჩაფული სადაც შეიძლება და ამოგვიყვანა. Სტიქია შოუში 3 აგვისტოს მოხდა სამძებრო სამუშაოების შედეგად ნაპოვნია 24 ადამიანის ცხედარი, ეძებენ კიდევ 9 პირს. აღჭურულია თანამედროვე ტექნოლოგიების შესაბამისი სამედიცინო აპარატურით. Მისი ინფრასტრუქტურა სტანდარტებს აკმაყოფილებს. Ადგილზე მომხმარებლებს მრავალწლიანი გამოცდილებით შექმნილი სრული სტომატოლოგიური სერვისის მიღება შეეძლებათ. Მოკლედ, ახალი სამედიცინო დაწესებულება SoluDent-ი გაიხსნა. Ობიექტის პრეზენტაციის ყველა დეტალს კი ჩვენი სიუჟეტიდან გაიგებთ. ზესტაფონში აღმაშენებლის 59-ში სტომატოლოგიური კლინიკა SoluDent-ი გაიხსნა. Თანამედროვე ტექნოლოგიების შესაბამისი სამედიცინო აპარატურით აღჭურულ გარემოში პაციენტებს პროფესიონალი ექიმი, სტომატოლოგი სოფო სულაქველიძე მოემსახურება მრავალწლიანი სამედიცინო გამოცდილებითა და საუკეთესო შედეგზე ორიენტირებული გარანტიით. განსაკუთრებული დღე არის. ჩემი ემოციები ცალსე დღე არის, ვისმენ შეფასებებს, შენიშნებს. Მე არა ვარ პირველი ჩემი ოჯახიდან, ვინც ამ საქმეს ემსახურება, რასაც სტომატოლოგია ქვია. დედა, ქალბატონი მაგული ფანჩულიძე, გახდათ ზესტაფონის პოლიკლინიკის ექიმი, ორთოპედ სტომატოლოგი. Მან მოღვაწეობა გაატარა
ისეთ ექიმებთან, როგორც იყო ამირან ბოლქვაძე, მისი მეუღლე ელზა ბოლქვაძე, ნოდარი სალუქვაძე, მისი ვაჟი მამუკა სალუქვაძე, კლარა ჩიქობავა, ნათელა ჭუმბურიძე, რომელი ერთი ჩამოთვალო. მეც მცირე ასაკიდან მათთან მქონდა შეხება და ამ გარემოში ვიზრდებოდი. ალბათ ამანაც განავითარა სწრაფვა სტომატოლოგიისკენ. Დღეს აქ რაც ხდება და რაც შევძელით, რომ მოგვეტანა დღეს, ეს არის 20 წლიანი დაუღალავი შრომის შედეგი. ამ 20 წელმა მოიტანა გამოცდილებები, უნარების ჩამოყალიბება, ერთგვარი შეხედულება ჩვენი საქმის და პასუხისმგებლობის მიმართ. გვინდოდა უფრო უკეთესი სფერო გაგვეხადა ეს. დღეს ჩვენ პაციენტებს თავაზობთ საკმაოდ ახალი, დახვეწილი აპარატურით სხვადასხვა სერვისებს. ეს ჩვენთვისაც კი ოცნების სფერო გახლდათ, არათუ მომხმარებლისთვის. აი ამ ოცნების აღდგენაში უდიდესი წვლილი შეიტანა ჩემმა მეუღლემ ზაზე ჯუღელმა, რომელმაც მთლიანად თავისი ფიზიკური, გონებრივი, ფინანსური შესაძლებლობები ჩადო. მე ბედნიერი ვარ, რომ ზაზა არსებობს ჩემ ცხოვრებაში. ახალი კლინიკის გახსნის მოტივაცია მის დამფუძნებლებს სოფო სულაქველიძის მიერ მიწოდებულ სერვისზე მზარდმა მოთხოვნა მისცა, რასაც სტომატოლოგის 20 წლიანი პრაქტიკაც ადასტურებს. მინდა გამოგიტყდეთ, მე სწორედ აი ამ კლინიკის ექიმთა, ასე ვთქვათ, პაციენტი ვარ უკვე წლების განმავლობაში. ახლა რა გასაკვირია, რომ ადამიანი საკუთარი თავისთვის ყოველთვის საუკეთესოს არჩევს და მე მიმაჩნია, რომ რა ვიცი, ძალიან მაღალი კვალიფიკაციის მცოდნე პროფესიონალი ექიმები მუშაობენ ამ კლინიკაში და ძალიან ბევრი წარმატება, ძალიან ბევრი სიხარული და ბევრი გამარჯვება თავის შრომით საქმიანობაში მინდა უსურვო. ზესტაფონის საზოგადოებას მე დავუმრუცო ახალი სტომატოლოგიური ცენტრის გახსნა. სოფო არის ჩემს ხელში გამოვლილი მოსწავლე, ვიცი მისი ნიჭიერება, სიბეჭდე, შრომის მოყვარეობა და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ახალი სტომატოლოგიური კლინიკა იტყვის ახალ სიტყვას რაიონის ჩართულობის საქმეში. მინდა წარმატებები უსურო ჩემ სოფოს და ზაზას, რომ აი ასეთი კარგი ობიექტი აჩუქეს ჩვენ ქალაქს და მე მჯერა, რომ აი ეს შენობა და აი ეს ობიექტი წარმატებული იქნება, კარგ სახელს მოიხვეჭენ ამ თავისიან დაუღალავი მუშაობით. სოლუდენტის გახსნის პრეზენტაციაზე მყოფმა სტუმრებმა, რომელთა შორის ადგილობრივი თვითმართველობისა და ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლებიც იყვნენ, აღნიშნეს, რომ ახალი კლინიკა მოქალაქეებისთვის მაღალკვალიფიციური მომსახურების კიდევ ერთი შესაძლებლობაა. ამასთან ეს არის ახალი სიტყვა ადგილობრივი კადრის დასაქმებასა და ქალაქის ეკონომიკურ განვითარებაში. ეს არის ქალაქის ერთ-ერთი ცენტრალურ ადგილზე აღმაშენებლის 59 ნომერში ყველასათვის მისაღები და მაღალი დონის აპარატურითა და მომსახურეობით გამორჩეული კლინიკა, რომელიც ყველას მოემსახურება და მისასალმებელია ქალაქში. რაც მეტი, ასეთი ახალი დაწესებულებები გაგვიჩნდება ჩვენ მუნიციპალიტეტის სამმართველოები ყოველთვის მივესალმებით, ყოველთვის დიდი მოხარულები ვიქნებით და ყოველთვის მივიღებთ მონაწილეობას მაქსიმალურად უმოკლეს ვადებში, რომ მივიღოთ ახალი თანამედროვე 21 საუკუნისათვის შესაფერისი კლინიკა თუ სხვა კომერციული დანიშნულების ობიექტები. მადლობა კიდევ ერთხელ ამ ხელა გაწეული შრომისათვის, ვინც აქ შრომა გასწია, რომ ჩვენს ქალაქს ცივილური კარგი კლინიკა მოგცა. სულ ყოველას საზოგადო საკუთრებასავით არის ეს, იმიტომ რომ ნებისმიერ პიროვნებას შეუძლია მიიღოს მაღალ კვალიფიციური მომსახურება. მე ძალიან მიხარია, რომ ახალი სამედიცინო მომსახურების სერვისი გაჩნდა კიდევ ერთი ჩვენს ქალაქში და მით უმეტეს შექმნა ჩემმა მეგობრებმა, მე ვულოცავ მათ ამ წარმატებულ
nabicis, imitau, am olapișe, n-arei zaduli, olapere, ertișe, hedvit, chansrom, talent, gudasmit, talent, disiguarulit, da, profesionalism, tarica, kefebuli, mehusurat, matarma, debeks, șezmokala, kefusurat, džanutelovazda, kamoir, enus, șezadarul, sparglepsi, es, sametitisim, obsahul. Ახალ სტომატოლოგიურ კლინიკაში ამ ეტაპზე 5 ადამიანია დასაქმებული. Აღსანიშნავია, რომ საჭიროების ამებრ პერიოდულად ჩამოვლენ მოწვეული მაღალკვალიფიციური სპეციალისტებიც. Სოლუდენტის კარი პაციენტებისთვის ღია ყოველდღე დილის 9-დან საღამოს 6 საათამდე იქნება. Დღეიდან მარიამობის მარხვა დაიწყო. Ორკვირიანი მარხვის დროს განსაკუთრებულ პატივს მიაგებენ დედას ღვთისას. Ეს პერიოდი მორწმუნეთათვის განსაკუთრებული სულიერი მდგომარეობაა. Cristianul სამყაროში ყოვლადწმინდა სამების შემდეგ ღვთისმშობელი მარიამი იდიდება, რამე თუ იგი ქერუბიმებზე უპატიოსნესია და სერაფიმებზე აღმატებული. Ეკლესიაც განსაკუთრებულ პატივს მიაგებს დედას ღვთისას. Უდიდეს 12 დღესასწაულთაგან 3 ღვთისმშობლის შობა მიძინება და ყოვლადწმინდა მარიამის ტაძრად მიყვანება უშუალოდ ღვთისმშობლისადმია მიძღვნილი და ამ დღეებს მართლმადიდებლური ეკლესია მარხვით ხდება. Mariamobis marhva orkvirianiya is 14 agvistos iqeba da 28 agvistomde gzeldeba. Marhvis daqebis susti tarighi utsnobia, rogorc saistorio tsqaroebi da samartlebrivi zeglebi iuqebian saugunebis manzilze Mariamobis marhvis shenakhva qvela avtokefalor eklesiis traditsias ar tsarmoadgenda. Soplio martmadidebelma samqarom dghesasstauli saqveltao aghnishna daakhloebit 10-11 saugunesi daiqo. Სამეცნიერო ლიტერატურაში მითითებულია, რომ ღვთისმშობლის მიძინების მარხვა 1060 წელს პატრიარქ იოანესა და იმპერატორ კონსტანტინე დუკას გადაწყვეტილებით ადგინდა. Მარხვა განსაკუთრებული სულიერი მდგომარეობაა. მარიამობის მარხვა მძიმეა, თევზით ხსნილია, მხოლოდ ფერიცვალების დღესასწაული 19 აგვისტო. Გამოშვებას ვაგრძელებთ სიუჟეტით, რომელიც გვიამბობს, რა ხდება სამეფო სპორტში. ჯემალ მახათაძის მემორიალი 2023. Ამჯერად უკვე მეშვიდეთ შეიკრიბნენ მოჭადრაკეების ესტაფონში და ცნობილი ეტიოდისტის 80 წლისთავის აღსანიშნავად სამეფო სპორტში შეჯიბრი გამართეს. Ათეულობით სხვადასხვა თაობისა და განსხვავებული შესაძლებლობების მქონე მოჭადრაკეები ქვეყნის რეგიონებიდან ზესტაფონში ჯემალ მახათაძის საჭადრაკო მემორიალზე შეიკრიბნენ. Turniri ცნობილი ეტიუდისტის 80 წლისთავთან დაკავშირებით მოიწყო. Მეშვიდე საჭადრაკო მემორიალი თავისი დატვირთვით წინა ასპარეზობებისგან გამორჩეული იყო. Turniri იყო ძალიან დაძაბული. Მე ძალიან მადლობელი ვარ იმ ხალხის, ვინც ხელი შემიწყო ამ ტურნირის ორგანიზებაში. Პირველ რიგში ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მერიას, რომელიც ფინანსურად ყველანაირად გვერდში დამიდგა. Da, იმ პიროვნებებს, რომლებმაც მიუხედავად ამ გაუსაძლისი აგვისტოს სიცხეებისა, მოვიდნენ ტურნირი ითამაშეს. Თითქმის მთელი საქართველო მოიცვა ამ ტურნირმა. Აღმოსავლეთ საქართველოდან ძალიან ბევრი წარმომადგენელია, გორი, კასპი, ქარელი, ახალციხე, არის აგრეთვე დასავლეთის ყველა რეგიონიდან წარმომადგენლები და ძალიან კარგად ჩატარდა ტურნირი. Მადლობა ყველა მონაწილეს. Da, ყველა ორგანიზატორს. Დიდოსტატი მერი არაბიძე მემორიალის დახურული ტურნირის ჩემპიონი კიდევ ერთხელ გახდა. Ამბობს, რომ ჯემალ მახათაძის სახელობის საჭადრაკო მემორიალი მთელ საქართველოს მოიცავს და მისი ჩემპიონობა მოჭადრაკისთვის მნიშვნელოვანი შედეგია. Ძალიან კარგი ფაქტია ის, რომ ზესტაფონში უკვე 7 წელიწადია იმართება ჯემალ მახათაძის მემორიალი და აუცილებლად დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ძმებს თამას და მალხაზ აბესაძეებს, რომ ამ ტურნირს ჩაუყარეს საფუძველი და შემდეგ გააგრძელეს და ტრადიცია დააქციეს. Ყოველ წელიწადს ჩამოვდივარ აქ სტუმრად მათი მოწვევით. Ძალიან სასიხარულოა, როდესაც ვხედავ, რომ ამდენი ნორჩი მოჭადრაკე, ასევე მოყვარული მოჭადრაკეები ცხებულობენ მონაწილეობას, 200-მდე მონაწილე იყო წელსაც. Ასევე პარალელურად ტარდება ხოლმე დახურული ტურნირი, სადაც წელსაც გავიმარჯვი, ასე ვთქვათ, ეს გარდამავალი თასი და დავიტოვე. Მინდა ყველა ბავშვს მივულოცო წარმატება და უფრო დიდი წარმატებები ვუსურვო. Da, ძალიან სასიხარულო ფაქტია, რომ ზესტაფონში ჭადრაკი ყვავის, ასე ვთქვათ, და ყოველწლიურად ამდენი სტუმარი ჩამოდის სწორედ საჭადრაკო ტურნირზე. Შეფასებები გააკეთეს ჭადრაკის ცენტრალური და რეგიონული ფედერაციების წარმომადგენლებმა, რომლებიც ასევე ტურნირის მონაწილეები იყვნენ. Ძალიან სასიხარულოა, ზესტაფონში ჯებალ მახეთაძის ტურნირის ტრადიცია გრძელდება.
მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ამისათვის ადგილობრივი მმართველობას, რომელიც დაფინანსებს ჩატარდა ტურნირი. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ზესტაფონის ფედერაციას და რა თქმა უნდა ჩვენს მეგობრებს თამაზ და მარხას აბესაძეებს, რომლებიც არიან სულისჩამდგმელები ამ ტურნირის, რომლებიც იყვნენ ბატონი ჯემალის მოსწავლეები და ამ მაგალითით ისინი აჩვენებენ პატარებს, რომლებიც ძალიან უხვად თამაშობდნენ ამ ტურნირში, რომ tradiția, stăvă o lupă rumelis, mă tot ce mă dat o acțeldeba, vitardeba, da, țin țavă, gide vârstă poși. Gide vârti, tradiția ului turdeiri de ansul, da, zesta poși, rogur sunt țarmate bulat, ora sap de bau și mona ți le obda, o harul lui ar obteli, imereț regiunii, da, nico bau și obicea măsului, mindea madloba utra, zesta poși, s-a adgălut, tu tot, rad ca unda, zme, babe s-a zeps, Romel sau câte suaria, nimereți federație șoris, se sta pune și adragă federația, და აქ დამარცხებული არასებულს, აქ ყველა გამარჯვებულია, რათა ბავშვებმა იციან თუ რა ყველა მნიშვნელობა აქვს ჯერ ხსოვნას, აი ამ ტურნირი, რომელიც ეძღვნება გამოჩენილ ქართველ მოჭადრაკეს და ეს არის მთავარი, სული, გული და ერთობა ქართველების ჭადრაკში აუცილებლად გავიმარჯვებთ და მე დარწმუნებული ვარ, რომ ასეთი ტურნირები და უფრო მეტი მონაწილეთი მრავლად ჩატარდება კიდევ ზესტაფონში და საქართველოში. Ჯემალ მახათაძის საჭადრაკო ხელოვნების პატივისცემა და ზესტაფონის საჭადრაკო ტრადიციების განვითარებისკენ გადადგმულ ნაბიჯად შეაფასა ტურნირი ქვეყნის პარლამენტის წევრმა. ახალგაზრდებმა ბავშვებმა გარკვეული გამოცდილება მიიღეს და ეს მნიშვნელოვანია მომავალი საჭადრაკო ტურნირებისათვის. საქართველო ყოველთვის იყო, ყოველთვის არის და ყოველთვის იქნება ჭადრაკის ქვეყანა, სადაც ჭადრაკი უყვართ, სადაც აფასებენ და ჭადრაკისათვის ძალიან ბევრი შრომობენ იმისათვის, რომ წარმატებას მიაღწიონ. ტურნირს გამარჯვებული 8 კატეგორიაში ჰყავს. ჩემპიონები გამოვლინდნენ ასევე ვეტერანებსა და საჭადრაკო კომპოზიციაში. თავდაპირველად ძალიან გამიხარდა პირველ ადგილზე რომ გავედი. ასე კონკურენციაც იყო და ვულოცავ მეორე, მესამე ადგილისთვის. დიდი ხანია უკვე დავდივარ ტურნირებზე. Კარგი შესანიშნავი კონკურენტები ყავდა და ვულოცავ ჩემთვისაც ასევე მეორე, მესამე ადგილისთვის. დაძაბული ტურნირი გამოვიდა, ჯამში 3 მონაწილე მოაგროვეთ 6 ქულა და კოეფიციენტმა გადაწყვიტა ყველაფერი. პრიზიორებს შესაბამისი საჩუქრები გადაეცათ. გამოშვების ბოლო ინფორმაცია კი ზესტაფონის ამინდის პროგნოზია მომდევნო ერთი კვირის განმავლობაში. იმანამდე მე დაგემშვიდობებით. თქვენ კი დარჩით არგოზე. ნახვამდის.